ყველას დღეს მე ვიღებ Fortnite-ს, ჩემ მეგობრებთან ერთად, გუფისთან და ერთი არანორმალური სახელია. მარა ნადი რა ქვია. კაი, სად მიდიხართ, აბა? სამ ჩავიდეთ. აკა? ა, კაი. აი მე მე არ მოკლებ ჩემ. Okay, okay. Guess me? Ki, ki. Fatali არ მევასება. Არც მე არ მიყვარს, მაგრამ რა ვქნა, ე, რო ითხოვს, რომ ესა ფატალში წამოდიო. რა ვუ არა ვეტყვი, არ მინდა არ მჭირდები. სან მიდიხართ, აბა? აუ, მე შენთან უნდა დავის, თორე მე ეგრე ვკვდები ხოლმე რა. რომ მოსახში, აკა? აი ამ სახლზე მინდა მე. აუ მე ჩა. აუ შენ ახლა. აუ წამოიგეთ სახლზე რა. ეცო თან მესიჯო თან თამაშო. ე, რანაირად. ვერ ვერაფერს ვერ გააკეთებ, კაი რა. აუ ჰო ჰო, ყველ თოფი ვიპოვე, წავიდა. დიგლი გაქვს? ახალი მას რა ხია. აუ ეპე მაქსემი ესა, სემიო. სადაც სუა მოდის მარტო ვოლტები, ანუ ლეგენდარები. Şen çıra videos. Ara şeni maqurabats. Ha. Şeni maqurabats uxsis. Kay ara uxsis, kay. Au es kari, kari, tsavidas. Pati mak. Pati. Au bolt. Okay, ak aravin ar daesha, imtoro fatalia. Momentsi ro. Fataletan aravin ar chamos. Oh, ra kaya, kai khare. Au logini gaotexi shemtkovi. Shemugiqvami ekhan she. მე ვიყავი მე, ნუ გელავთ. ვაიმე! ოჰო, დამეხმარე თუ შეიძლება. მე ვარ, მე ვარ, მე ვარ. ჩემ როლია. აღარ გავიქეცი, არა, არა, არავინ არ არის. არა. აუ, აღარ გავიქეცია ჩემ როლია. ის მაქე, აა, რა ქვია? მედკიტი. მედი. ბანდაჟებს დაგიდები. მე არ მინდა კაცო, მედკიტი მაქ. მე მეგონა მივეხმარები თქო ბანდაჟებს დაუმეგ. ათვინე კაცო. აუ ბიჭო, იმ დღეს უნდა გადამეღო რა ვიდეო, რა პირველ ადგილზე გავედით მე და ზუკა. აი, ზუკა მოშორე ბიჭო. რატო აი მაგარი ადამიანია? აუ. ო, რატო? მაგრა თამაშობს რა გინდა? მაგის გამო დაიჭერ. რატო? რატო რა გააკეთა? ჰა? რა გააკეთა ხახო? არაფერი ძო გადაოთ მონა. აა. შეში გადაობა არსი არის? მე გული კი. და კარგი რაღაცა გაკეთდება. კაი. გუფი. მოდი. ბიჭო, ხო, ე. მოდი, ე. ის არ წამოიღე პამიდური салаტები? არა, ძმა. ის მაინც არ წამოიღე? აა, ცოტა ჩავნერგოთ რა რაღაც. ნებისმიერ რაღაც არ წამოიღე არაფერი? ბიჭო, მე თუ არ დაგავალ ისე, ვერ უნდა წამოეღო ადამიანო. შილდი გინდა საბა? აი ეს მაქ, აი. აა, თქვენ მან დასახდი? აი ეს მაქ. დალი. რა თქმა? ეგ ის ის ეს გიმატებს და. აი ეს ყოველთვის ეს. ხერხათი. აუ, მოიწკი. ოკეი, ეხლა მე გაიბრებო. ჰა? ან არ ვიმართლებს. ხო, ყველაფერი კარგად გავიქე. კი. მე გონი კი რავი. ცოტა ხანში. კარგით, ეხლა დავიწყოთ, აბა, ეხლა ისე იქით დაგეთ გადავი. აუ, ეს რა არის? აუ, ვაშლი არ გინდათ? ვიღაცამ დაგვიტოვა, საყვარელი ვაშლია. აუ, ზონ, აა, სონა, ისეთები ავეთი. მატერიალები აიღეთ, მატერიალები. მატერიალები? მატერიალი. სამასი ხე მაქვს. მატერიალი. გუფი რა იპოვე? აა, მე кай, აა, დილსავე. ხო, 308 ხე მაქვს, ბიჭო, უნდა შეაშენო. 3. რა თქინდა? დიგის ხეცი არა ხარ სამწუხაროდ. პირველად თამაშობ ჩემთან და საერთოდ არის. დიგის ხეცი არა ხარ თქო, იმიტომ რომ დაგაკვირდე, მე ვიცი უკვე რა ხცხდე. კაი. რომ დაგაკვირდი, ხო? აუ, დამელოდებით? ოჰო, კაი. დიგლი აღარ მჭირდება, ჰა, თუ გინდა ხომდეს. მომეც. ჰა, მოდი, შემოდი. საიდან ამოვიდი? აი აქ, აი, მოდი. აი.
Me voy a comer. Ahora os voy a mandar el móvil. Ah, mira, eso es postre. Ah, es un carne de Dios. Mira. Voy por mí, guys. Voy por mí, please, guys. Please. Uchki. Oh, we got Tari. Okay. Seriously, I'm baby. Radus. Kai, or slap juicy mac. Hey, hey. Say Italian. Come on, it's on top. I'm in the. Say now at this one. Halho. Say now at this one. Which Osha Batisa. Hual Kidem Talia. So I'm telling the 20. Ara, we tell me the Gower to the. How we tell him about. Oh, Aki Akit Canarian. It's around. Oh, Rao, me a Celtic Spring Sheep. How? Celtic Spring Sheep. So I'll be married. Oh, we grabbed Zola, I had our defense. Ah, ukure bija tipse katavadi. Saat, san rana irat khedo, me ur khedo. Ave petil khedo. Ara! Samason. Samason da shuje, saat khedo. Au, sad da ik. Mokal. Ah, wis vegan mokal. At dano ke mokal. So, moitsa. Me mok snaipi gavaketi. Degari sagan. Sheura, so. Mokali. Ah, get back here. I'm going to go to the house. Aye. Mokali. Mokali, aye. Ah, well, lunch party we bought. Don't ask him. Ho, Martel. He is still the army there. Goofy Modio, not him there. Ah, ho. I sniper. Oh, wait a second. I got a tall sniper. She. Homelia. Bolty. Au, igo, mokte. Aha, akari. Esa, esi iko shen sniperi. Ramde entruia ga kufi. Au, amistis. Met khut met me, shegi le daming, do, chota daming. Chota daming. Amde inside na agro. Anum kirde ba, jetfeki. Kar malu ba. Vicho, shinar ginda mere. Au, randomly kill a big out. Au, goof, shen, magratamus. Samote. Goof, shen, moment, a magratamus. Lunch party, Macargina Gamo, you know. Side. Urasomotzi. Kai, ho. Kai, Dane, we have a vermoclo. Tight. Tane bit ar gamoiqen lunch party. Gamoiqen da uqlina da axtit ra. Kho modi e kai qolas magare. Tson damatsade. Midi dava yasheni da dida tsave. Ai. Okay, dava kali. So. Ai kha lunch party tsadit lunch party, tore gaatsleps. Kai ima is agar gadaarches. Mid lunch party dade utsvat. Da is mokali. Ai ugure. Gadasarchelad midis. Da. Mokali. Opa, mokali oriwe. Oh. Oriwe. Oh. Let's get here. Let's get out. I am a she. Ho. Ha. Lagashen. Tu arrives made out go. Midi utsva. Magladi jan. Da
რამდენი გაქვს აღარ გავოზე? ისა, პირდაპირ წადი ზონისკენ. აუ, კაცები არიან მანდ. აი, აქეთ წამოდი ლუგუ. ეგე კაცი, აუ სამნი, დაგიღათ. შენ ვის უყურებ? მიაყარეთ ეგრო, მიაყარეთ, თორნი არიან, მიაყარეთ. არა, ზემოთ კიდე სამია. ზემოთ სამია. ზემოთ ერთი კაცი. რომ მოიგოს ისა საო. მიდი ბიჭო მოკალე. აუ რა. ე. ოკეი, დამერხა, დამერხა. დამერხა ჯანდება. მომე, კიდე მოდის ეს უპატრონო? ოჰო. სად არის, სად? ახეთ ქატენი. ოი, მე დამერხა. ა მოუკალეს ერთი ადამიანი. ვინ გავიდა? აუ შენდე არ მინდა აშენება, დაიცლეთ. აუ ე მარტო ვერაფერს ვერ ვიზაო. აი დაიცელ. ნადი. რატო გავიდა? აი დაცონ გაჩედი ვერ წამი. აი სო დამოწელე. ა ვერ ვიგებ კაცო, რა უნდა მოვიღო? სად წავიდნენ ისინი? ზემოთ არიან? შანსი არა ეს რომ მოვიღო გუფი რა. თუ მოვიგე კი, მაგრამ არ მგონი. ვაი მე, არა შენი რა. კაი. ესე იგი, იმედია მოგეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო. თუ მოგეწონათ დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ასე რომ გამოიწერეთ გუფის არხი, ლინკი ვიდეო ლინკი აღწერაში იქნება ვიდეოს. აბა კარგად იყავით.